მოგესალმებით ბით ეთერშიას და სუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში გაიმართა სტუდენტთა 31-ე სამეცნიერო კონფერენცია, სადაც მუშაობა წარიმართა შემდეგი სექციების მიხედვით: ჟურნალისტიკა, ინგლისური ფილოლოგია, სტომატოლოგია, სამართალი, ბიზნესი და ტექნოლოგიები, ტურიზმი, საერთაშორისო ურთიერთობები. კონფერენციაში მონაწილეობდნენ ბაკალავრიატის, მაგისტრატურისა და დოქტორანტურის სტუდენტები. კონფერენციაზე სექციების მიხედვით გამოვლინდნენ სამი საუკეთესო მონაწილე, რომლებმაც გაინაწილეს პირველი, მეორე და მესამე საპრიზო ადგილები. მათ გადაეცათ საორგანიზაციო კომიტეტის მიერ წესებული სპეციალური პრიზები. ასევე კონფერენციის თითოეულ მონაწილეს გადაეცა სერტიფიკატი. მოხსენებების თეზისები გამოიცემა კრებულის სახით. დღეს საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ჩატარდა რიგით 31 სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენცია. ბავშვებმა წარმოადგინეს ნამდვილად საინტერესო ნაშრომები, რომელიც შეიცავდა საკუთარი კვლევის შედეგებს და მეცნიერების უახლეს მიღწევებს. კონფერენციაზე გამოვლინდა პირველ, მეორე და მესამე ადგილის მქონე სტუდენტები. დიდი მადლობა მინდა თითოეულ მათგანს გადაუხადო და ასევე სამეცნიერო თემის ხელმძღვანელებს, რომლებმაც ნამდვილად დიდი შრომა ჩადეს აღნიშნულ კონფერენციაში. გამორჩეული იყო წლევანდელი კონფერენცია. სტუდენტებმა აქ ბაკალავრიატის მაგისტრებიც იყო ერთი დოქტორანტიც სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლებიდან და მათმა წარმოადგინეს ნაშრომები, რომელიც იძლევა იმას, რომ მათი სახით ხვალ ზეგ ეყოლება ჩვენს ქვეყანას ღირსეული სპეციალისტები. ისე რომ ეს ამოწყება, რომელიც არსებობს ამ უნივერსიტეტში, დადებით შედეგის მომტანია და მახარებს იმის წარმოდგენა, რომ ეს ლამაზად დაწყებული ტრადიცია ასე ლამაზად ზრდება. ისე რომ მადლობა უნივერსიტეტს, მის ხელმძღვანელობას, მის რექტორს და თითოეულს, ვინც მონაწილეობდა ლამაზ ღონისძიებაში. ორბელიანების სასახლეში 1923 წლის 21 მაისს საბჭოთა ბოლშევიკური რეჟიმის მიერ ანტისაბჭოთა აჯანყების მომზადებისათვის დახვრეტილი 15 ქართველი სამხედროს დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით სამხედრო ცენტრის წევრ 15 სამხედროს ეროვნული გმირის წოდება საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით მიენიჭათ: ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, კონსტანტინე აფხაზი, ელის ბარგულისაშვილი, ნიკოლოზ ზანდუკელი, იასონ კერესელიძე, ლევან კლიმიაშვილი, ალექსანდრე მაჭავარიანი, დროსტო მუსხელიშვილი, სიმონ მუხრან ბატონი, ივანე ქუთათელაძე, ფარნაუს ყარალაშვილი, დიმიტრი ჩრდილელი, ვარდენ წულუკიძე, სიმონ ჭიაბრიშვილი, გიორგი ხიმშიაშვილი, სიკვდილის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის, სამშობლოსათვის თავგანწირვისა და ქვეყნის წინაშე აღმატებული ღვაწლისათვის დაჯილდოვდნენ. სახელმწიფო ჯილდოები საქართველოს პრეზიდენტმა ეროვნულ ბიბლიოთეკას გადასცა, სადაც ამ გმირების პატივსაცემად გახსნილ კოტე აფხაზის კაბინეტში იქნება დაცული. საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკური საბჭოს ხდომა გაიმართა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით საბჭოს წევრებმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ხდომაზე ეკონომიკის მიმართულებით ქვეყანაში არსებული დადებითი ტენდენციები მიმოიხილეს. იმ სჯელეს 2024 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტულ მიმართულებებზე. ხდომაზე განიხილეს ააგენტოს აწარმოეს საქართველოში ახალი პროგრამები ბიზნესის მხარდაჭერის კუთხით, მათ შორის მიკროსესხების პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობს მიკრო და მცირე მეწარმეთა ფინანსების ხელმისაწვდომობის ზრდას. მთავრობის მეთაურმა ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე მოისმინა სახელმწიფო ქონების პრივატიზების შესრულების ანგარიში. აღინიშნა, რომ დღეის მდგომარეობით პრივატიზებულია 180 მილიონი ლარის სახელმწიფო ქონება, საიდანაც ცენტრალურ ბიუჯეტში უკვე გადარიცხულია 121 მილიონ 445.118 ლარი. როგორც ჩანს, ეს არის ჩვენი ბედი, რომ სულ ამ თხოვნაში ვართ, რომ გაყვანილი იყოს ჩვენი ტერიტორიიდან უცხოეთის ჯარები და დაგვებრუნდეს ტერიტორიული მთლიანობა. ამის შესახებ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ვაკის პარკში განაცხადა, სადაც ანტისაბჭოთა აჯანყების მომზადების გამო ბოლშევიკების მიერ დახვრეტილთა მემორიალთან იმყოფებოდა. ბოლშევიკების მიერ ანტისაბჭოთა აჯანყების მომზადებისათვის დახვრეტილი სამხედრო ცენტრის წევრების მემორიალთან სამოქალაქო პანაშვიდი გადაიხადეს, სადაც სალომე ზურაბიშვილმა სიტყვით გამოსვლისას 15 ქართველი სამხედროს ეროვნული გმირის ღვაწლზე ისაუბრა. აღნიშნა, რომ ქვეყანა, რომელიც საკუთარ ისტორიას არ იცნობს, თავის ისტორიას სათანადო პატივს არ სცემს, ნელ-ნელა კარგავს იდენტობას და სულიერ ძალას. ჩვენ გვაქვს ბევრი პრეტენზია იდენტობაზე, კულტურაზე, დიდ მომავალზე და დიდ წარსულზე, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებულია სწორად იმაზე, თუ რამდენად ვიცით ჩვენი ისტორია, განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა.
ადამიანებს აბამდნენ მიცვალებულებს პირში უთავსებდნენ სპეციალურ მოწყობილობას, რომ ხმის ამოღება არ შესაძლებოდათ. თემა ჩვეულებრივი პრაქტიკა იყო. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ პარლამენტში ისაუბრა. მინისტრის განცხადებით ის, რომ პენიტენციურ დაწესებულებაში სისტემური ხასიათი ჰქონდა ადამიანთა წამებას, ოჩიგავა საქმე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებითაა დადასტურებული. თუ ქართულ სასამართლოს არედობით, იმედია სტრასბურგის სასამართლოს ენდობით. ამას ვერ ჩამოირიცხავთ, ეს იყო დანაშაული ქართველი ხალხის წინაშე. განაცხადა რატი ბრეგაძე. იუსტიციის მინისტრის რატი ბრეგაძის განცხადებით არაფერი საერთო არ აქვს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან და მისი პატიმრობიდან გათავისუფლების საკითხი არ განეხილება. ამის შესახებ მან პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. რაც შეეხება ქალბატონი თაკო ჩარკვიანის კითხვას, რომ ევროინტეგრაციის კონტექსტში მივიღოთ გადაწყვეტილება და სააკაშვილი გავუშვათ, ასეთი იყო მისი კითხვა. ამასთან დაკავშირებით პირდაპირ გეტყვით, რომ არაფერი საერთო არ აქვს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას მსჯავრდებულ სააკაშვილთან და ეს საკითხი არ განეხილება. ეს არის ჩემი პასუხი ამ კითხვასთან დაკავშირებით. განაცხადა ბრეგაძე. პარლამენტის წევრმა რამაზ ნიკოლაიშვილმა შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის რიგით 62 სესიაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც 15-17 ნოემბერს უკრაინის დედაქალაქ კიევში გაიმართა. პარლამენტის პრესსამსახურის ინფორმაციით, სესიაზე განხილვის მთავარ თემას წარმოადგენდა შავი ზღვის რეგიონში პარლამენტების როლის გაძლიერება უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის განვითარების მიმართულებით. ასამბლეამ მიიღო დეკლარაცია, რომელიც ეხება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და მხარს უჭერს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. აღსანიშნავია ისიც, რომ შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეა ოფიციალურად დატოვა რუსეთის დელეგაცია. სომხეთის რესპუბლიკაში ვიზიტის ფარგლებში თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე სომხეთის პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანს შეხვდა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, შეხვედრაზე მხარეებმა განიხილეს რეგიონსა და მსოფლიოში არსებული უსაფრთხოების გარემო და გამოწვევები. ვიზიტის ფარგლებში ჯუანშერ ბურჭულაძე სომეხ კოლეგას სურენ პაპიკიანს შეხვდა და ორმხრივი თანამშრომლობის გეგმას მოაწერა ხელი. ნათქვამია უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. პროექტის ერთი დღე ჯარში ფარგლებში საქართველოს თავდაცვის ძალების მეოთხე ქვეით ბრიგადაში მოსწავლეებს უმასპინძლეს. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ვაზიანის სამხედრო ბაზაზე თბილისის, რუსთავისა და საგარეჯოს სხვადასხვა საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლეები იმყოფებოდნენ. საპილოტე საგნის სამხედრო საქმე პროექტში ჩართული სკოლების წარმომადგენლებს ბაზის ინფრასტრუქტურის, ტექნიკისა და შეიარაღების დათვალიერებისა და ჯარისკაცების საცხოვრებელი და სამუშაო პირობების ადგილზე გაცნობის შესაძლებლობა ჰქონდათ. სამხედრო მოსამსახურეებმა სტუმრებს ქვედა ყოფის ისტორია გააცნეს და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპული გმირების ისტორიები გაიხსენეს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გიორგი ამილახვარმა ანტიკორუფციული ბიუროს მიერ ორგანიზებულ შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, სადაც აკადემიური წრის წარმომადგენლებმა საგანმანათლებლო პროგრამებში ანტიკორუფციული საკითხების ინტეგრირების მნიშვნელობაზე იმსჯელეს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფორმაციით, გიორგი ამილახვარმა დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა და საქართველოში კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერების კუთხით განათლების სისტემაში ანტიკორუფციული საკითხების ინტეგრირების აუცილებლობაზე გამოხილა ყურადღება. მინისტრის თქმით, მნიშვნელოვანია, რომ სამინისტრო მოსწავლეებში სასკოლო ასაკიდანვე შეუწყოს ხელი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას, ინსტიტუტების გამჭვირვალობისა და მათი ანგარიშვალდებულების შესახებ ცნობიერების ამაღლებას. დღევანდელი კონფერენციის მთავარი განსახილველი თემა სწორედ ეს გახლდათ. საგანმანათლებლო პროგრამებში, უნივერსიტეტებში და მათ შორის სკოლებში აქტიურად დავგეგმოთ ანტიკორუფციული სწავლების მიმართულება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე თამარ ბარკალაია ჩეხეთის რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილეს რადიმ ირსენს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ უცხოელ კოლეგას სამინისტროს პრიორიტეტები და მიმდინარე საქმიანობა გააცნო. ისაუბრეს სოციალური დაცვის მიმართულებით არსებულ მნიშვნელოვან პროექტებსა და გამოწვევებზე. განიხილეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებიც. ჩეხეთის რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილემ უწყების მიერ გადადგმული ნაბიჯები დადებითად შეაფასა და აღნიშნა, რომ სამინისტროს სწორად დასახული პრიორიტეტები აქვს. შეხვედრას ჩეხეთის რეგიონული განვითარების წარმომადგენელიც ესწრებოდა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ღაზას მართვა მხოლოდ პალესტინის ეროვნულ ადმინისტრაციას შეუძლია. ამის შესახებ ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელმა განაცხადა: ღაზას ჰამასი ვეღარ გააკონტროლებს, მას შვინ გააკონტროლებს ღაზას. მე ვფიქრობ, რომ ამის გაკეთება მხოლოდ ერთს, პალესტინის ეროვნულ ადმინისტრაციას შეუძლია, განაცხადა ჯოზეფ ბორელმა ბაჰრეინში საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის შესახებ გამართულ ყოველწლიურ კონფერენციაზე. შეგახსენებთ, რომ პალესტინის ეროვნული ადმინისტრაცია ღაზას 2007 წლამდე მართავდა.
إسرائيلის თავდაცვის ძალებმა ალ-შიფას საავადმყოფოს ევაკუაციის ბრძანება გასცა. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო AFP აღწერს. AFP-ს ცნობით ისრაელის ჯარებმა ალ-შიფას საავადმყოფოს ევაკუაციის შესახებ გამოაცხადეს. სამხედროებმა საავადმყოფოს დირექტორს მუჰამედ აბუ სალმიას დაავალეს, რომ პაციენტების დაჭრილების, იძულებით გადაადგილებულთა და სამედიცინო პერსონალის ევაკუაცია მოახდინოს. გაერო შეფასებით, სანამ ისრაელის ჯარები 4 შაბათს ალ-შიფას საავადმყოფოში შევიდოდნენ, 2300 პაციენტი სამედიცინო პერსონალი და იძულებით გადაადგილებული პალესტინელი საავადმყოფო საფარებდა თავს. ფილიპინების პრეზიდენტმა ფერდინანდ მარკოს უმცროსმა ჩინეთის პრეზიდენტთან სი ძინპინთან სამხრეთ ჩინეთის ზღვაში დაძაბულობის შესამცირებლად შეხვედრა გამართა. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო როიტერსი აუცილებს. როიტერსის ცნობით ფილიპინების პრეზიდენტმა ფერდინანდ მარკოს უმცროსმა ჩინეთის პრეზიდენტთან სი ძინპინთან შეხვედრაზე სამხრეთ ჩინეთის ზღვაში დაძაბულობის შესამცირებელი სხვადასხვა გზები და ფილიპინელი მეთევზეების სათევზაო ადგილებზე წვდომის უფლებები განიხილა. ფილიპინებმა და ჩინეთმა კომუნიკაცია უნდა გააგრძელონ, ეს შეხვედრაც მშვიდობის პროცესის მნიშვნელოვანი ნაწილია. საჰაერო თავდაცვის დონე საშუალებას გვაძლევს რუსული თვითმფრინავების აფრენის დროს ქვეყანა არ გავაჩეროთ. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ცალკე განკარგულება მივეცი თავდაცვის სამინისტროსა და გენერალურ შტაბს კინჟალების მატარებელ თვითმფრინავებზე რეაგირებასთან დაკავშირებით, რომლებიც საჰაერო განგაშის დროს ჩვენს ქვეყანას აჩერებენ. საჰაერო თავდაცვის ჩვენი დონე და მთლიანობაში სარაკეტო საფრთხეებისადმი მზაობა საშუალებას გვაძლევს გარკვეულწილად გავათანამედროვოთ რეაგირება ქვეყნის არასაჭირო გაჩერების გარეშე. ეს მილიონობით ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი, შესაბამის წინადადებებს ველი, განაცხადა ზელენსკი. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.